მარხვა ეს არის ღვთის მცნება, ეს არის გზა, რომელიც თავად უფალმა მისცა თითოეულ ადამიანს. თითოეული ჩვენგანი გახარებული და ბედნიერი ვართ, როდესაც გავდივართ იმ გზას, რომელსაც საყვარელ ადამიანამდე მივყავართ. გვიყვარს ის ქუჩები, რომლის გავლითაც ძვირფას ადამიანს უახლოვდებით. სწორედ ასეა მარხვაც. მარხვა ეს არის ის გზა, რომელმაც საყვარელ ღმერთთან უნდა მიგვიყვანოს. ის გზა, რომელიც შეიყვარა თითოეულმა ქრისტიანმა იმისთვის, რომ ღმერთს შეხვდეს. როგორც საყვარელ ადამიანთან მივდივართ და გვიხარია ის, რომ მას რაიმე სახის საჩუქარს მივართმევთ, გვიხარია არა იმიტომ, რომ ეს საჩუქარი მას სჭირდება, არა იმიტომ, რომ ამ საჩუქრის სანაცვლოდ ჩვენ ჯილდოს ველით, არამედ გვიხარია იმიტომ, რომ გვიყვარს და გვახარებს და გვაბედნიერებს თავად ჩვენს მიერ გაღებული მსხვერპლი იმისთვის, რათა ჩვენი სიყვარული იყოს გამოხატული. სწორედ ამგვარი მსხვერპლი, ამგვარი საჩუქარია მარხვა, რომელიც ადამიანს ღმერთთან მიაქვს.